დაგეწყობა დაგეთილდე. პირველი რა გაგცდები? ქართული. ქართული გაგცდე? ბაჭა. მეორე მეორე რა გაგცდები? მეორე მათემატიკა. აქ ყველაფერი ისეა როგორც გარეთ. დილა ახალი საგაკვეთილო დღით იწყება, შემდეგ ახალი დავალებები უნდა შესრულდეს და ბოლოს დრო გართობისთვისაც მოიტოვოს. დედასთან და და-ძმებთან ერთად იგი ბათუმის მიუსაფარ დედათა და ბავშვთა თავშესაფარ თანაში ცხოვრობს. ამ ეტაპზე თანაში 18 ბავშვი და 13 დედა ცხოვრობს. გარემო უკვე წლებია ბევრი დედისთვის ერთგვარი ხსნაა გადარჩეს. შვილებთან ერთად ჩხუბის, შეურაცხყოფის, ძალადობის გარეშე იცხოვროს და თან ისე რომ არც იმაზე იფიქროს, რით გამოკვებოს ან რა ჩააცვას ბავშვს. ჩვენი სიუჟეტის გმირი აქ რომ მოვიდა, ორსულად იყო. როცა იქ მოვა მდგომარეობაში ვიყავი და არ ვიცოდი რა მექნა, ბავშვის მინდობით ახლა შეჩაბარებაც კი ვიფიქრეს ან ამ თავშესაფრის შესახებ გავიგებდი, მაგრამ ცხოვრობდა აქ ჩემი მეგობარი და მისგან გავიგე რომ აქ შეიძლებოდა უზრუნო ყოფილიყავი მეც და ჩემი შვილიც და მოვიდით აქ. ვუყურებთ ყველა დღიურად ჩვენ ყველა რომ როგორ არიან ბავშვები მშივრები და ჩვენ ღმერთს მადლობა გვაქვს იმის საშუალება რომ ვიყოთ თავშესაფარში სითბოში. ეს თავშესაფარი რო არა მე ვიქნებოდი ალბათ არ ვიცი სად და ბავშვი კიდე არ ვიცი სად იქნებოდა. უსაფრთხოება ძალიან ესეთი დაცულია, თქვათ მე არ მინდა რომ ვიღაცა ვნახო, ჩვეულებად ვერ ვნახავ და არ ვნახავ, შინდაც არ შემოუშვებენ. მიუსაფარ დედათა და ბავშვთა თავშესაფარს დღის წესრიგში დღესაც ბევრი რამ უდგას. თუმცა ის სერვისი, რასაც ბენეფიციარებს დღეს თანასთავაზობს, დიდი ძალისხმევის შედეგია. თანა როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია 2002 წელს დაარსდა. მაშინ იგი მხოლოდ კვლევითი ორგანიზაცია იყო. 2008 წელს მის ბაზაზე ნაქირავებ ფარჩი 6-დან 18 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის დღის ცენტრი შეიქმნა. მოთხოვნა გაიზარდა და მალევე მსგავსი ცენტრი 18 წელს ზემოთ მყოფი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის გახსნეს. ცოტა უფრო მოგვიანებით, როცა სახელმწიფომ კაფიოდ დაინახა რამდენად მნიშვნელოვანი იყო მსგავსი ცენტრის არსებობა, 2013 წელს თანას ბავშვთა სახლის ყოფილი შენობა გადასცა, სადაც დღემდე არიან. გადაცემა პირობით მოხდა. ორგანიზაციას მისი რეაბილიტაცია უნდა მოეხდინა. მართლაც იმავე წელს ჩვენ ნახეთ დონორი ორგანიზაცია, თურქეთის განვითარების და კოორდინაციის სააგენტო თიკა, რომლის დახმარებითაც ჩატარდა ძალიან კარგი რემონტი, აღიჭურვა ეს შენობა და გაიხსნა თავდაპირველად დღის ცენტრები. დღეისათვის ბავშვთა სახლებიც დახურულია და ბავშვები გადადიან მინდობით აღსდაში. ეს ძალიან მძიმე ფსიქიური ტრავმაა როგორც ბავშვისთვის, ასევე მშობლისთვის და როდესაც მშობლებმა ქალებმა ჩვენ მომმართეს რამდენჯერმე, ჩვენ თხოვეთ აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს და აჭარის მთავრობას, რომ გაეკეთებინა პროგრამა თავშესაფარი. მეტი საჭიროება მალევე გამოჩნდა. მოთხოვნის შესაბამისად თანამიმ ქალების საჭიროებაზეც იზრუნა, ვინც მარტოხელობასთან ერთად ძალადობასაც ებრძოდა. ასე გახდა მიუსაფართა ცენტრი ძალადობის მსხვერპლ ქალთა თავშესაფარიც. საშიშროება იყო მათი სიცოცხლისთვის, მათი შვილების სიცოცხლისთვის, ოჯახში დარჩენა და გაფართოვდა პროგრამა ამ მიმართულებითაც და დღეს ჩვენ ვღებულობთ ძალადობის მსხვერპლ ქალებსაც. ვაუჩერი იწერება ერთი წლის ვადით. თუ ამ პერიოდის განმავლობაში მისი მდგომარეობა არ გაუმჯობეს და შემდეგ 6-6 თვით კვლავ ის ვაუჩერი ეს ხელახლა იწერება. ცენტრთანას თავშესაფარს აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო აფინანსებს. გარდა იმისა, რომ ფინანსური მხარდაჭერით სამინისტრო დედებს თავშესაფარს აძლევს და ძალადობის განიცავს, უზრუნველყოფს ბიოლოგიური ოჯახის შენარჩუნებასაც, იცავს ბავშვებს მინდობით აღზრდისგან. უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამ პროგრამაში აგრეთვე არის ორსული ქალბატონებიც, იგივე თანადგომის ქსელის ან მქონე ორსული ქალბატონებიც 26 კვირის ორსულობის ზემოთ. ამით ხდება უკვე ჩვილბავშვთა მიტოვების პრევენციაც და აქედან გამომდინარე ამ თავშესაფარის პროგრამას აქვს საკმაოდ კარგი მიზანი. ეს არის სამჯერად იყოება საკმაოდ კარგი იქ სადილის ამ კომპონენტიანი და ასე შემდეგ. აგრეთვე ასაკის, ქესის, სეზონურობის მიხედვით ტანსაცმლით უზრუნველყოფა, ჰიგიენური საშუალებებით უზრუნველყოფა, ღიური ოდენობა არის 17 ლარი და ფინანსების. მომავალი წლიდან 19 ლარამდე გავზარდეთ. აგრეთვე გათვალისწინებული იქნა, რომ იქ არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დედა, მათვისაც ცოტა განსხვავებულია, დედა 20 ლარი, ბავშვი 30 ლარით არის დღეში.
Titul deda sașuale bax centrii manam de itzhorus vidre șuili atitzele sașesrul deba. Tu iram de nime șuili haps mașin indrumde vidre umtrosi arșia srulebs atitzels. Am hniscan nolobași rogurt dedeptan ise bauchweptan, hșirat imat ojaheptan psihologii mușaops. Hdeba iseț, romd gomarioba stordeba de isini ojahși badazi adres brundebian. Schoșam tchoșic it centri stilops dedeps profesia șestinoste da sakmebași daechmaros. Aseti magalte bi centr splomadaks. Beneficiare bistuiz momavalși uketesi pirobebis uzrunel saqopat, tan axla Batumis meriastan molaparakebas atzarmoebs. Batumis meria atzarmoebs amșamat mșenebulobas Iapis saxlis. Da, ძალიან რამდენჯერ წერილიც გავაგზავნეთ ორგანიზაციის სახელით, რომ რამდენიმე ბინან ერთი მაინც გამოიყოს ისეთი ბენეფიციარებისათვის, რომელსაც ჩვენ მიცემთ რეკომენდაციას, რომ ისინი შეძლებენ ამ თანხის გადახდას და შეძლებენ იქ ნორმალურად ცხოვრებას. ვინაიდან მყავს ჩვენ ბენეფიციარები, რომელიც მუშაობენ და იღებენ 700 ლარი და უშუალოდ ხელფასი და ეს ორფრევად კარგია, სახელმწიფო განთავისუფლდება ამ ბენეფიციარის მოვლისაგან და ბენეფიციარს კიდე მეტი სხვა ბენეფიციარებსაც მეტი მოტივაცია ექნებათ, რომ უფრო იმუშაონ. Მიუხედავად მცდელობებისა, როგორც თანას დირექტორს, ისე აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს, საზოგადოებასთან მაინც საერთო სათხოვარი აქვს. Რომ ამ ადამიანებს არ ქონდეთ პრობლემა ინტეგრაციის, ხო, საზოგადოებაში რომელიმე დაწესებულება იქნება, რომელიმე ორგანიზაცია იქნება, გაითვალისწინებენ, რომ უფრო მეტი ხელშეწყობა ქონდეთ, რათა ბავშვები გაიზარდონ დედასთან ერთად და ქონდეთ დასაქმების შესაძლებლობა. ყველა მხარში უნდა დაუდგეთ ასეთ ქალებს პროფესიის მოძიებაში, პროფესიის მიხედვით მუშაობაში და შემდეგ უკვე საკუთარი ჭერის შექმნაში. Центр Танаши дедата და ბავშვთა თავშესაფართან ერთად დღის ცენტრიც ფუნქციონირებს. Იგი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა რეაბილიტაციას ემსახურება. Ახლა ეს ოთახები ცარიელია, რადგან პანდემია და აქტივობები დისტანციურად ხორციელდება. Ცენტრის 18 წელზე მოთ ბენეფიციარებისთვის თანხას ბათუმის მერია იხდის.